ვაკრძალეთ მეგობრებო ქარბარგებში ბიზნესმენის ცხოვრებას და როგორც იცით, წინა ეპიზოდში ლაშა ვიღალატა და პოლიციასთან ჩაგვიშვა. მოკლედ ჩვენი ბრალი არაფერი არა, მაგრამ ხო გავექცეთ რა. მაშინ იქ მოპარული მანქანა ვიღაც ბანდის ბანდა ყოფილა ის ჯი-კლასებით. რო იყვნენ რა ხალხი მეგობრებო და აქ დავიმალე რა და ძვლივს ისევ ხელი პოლიციას გავექეცი. მოკლედ აქ მოვედი, მერე შემოვედი და ძვლივს და მოიცა ვინ მირეკავს ტელეფონზე. გამარჯობა. გამარჯობა ვახო, გამარჯობა. ლაშა ვარ, მოდი რა სახელოსნოში. აა, როგორ მიდამ ბიჭო დარევას? ბოდიშიო, ბოდიშიო, მოვალ აგ აგიხსნე ყველაფერს. კაი, მოვალ ახლოს ვარ აგერ, სახელოსნოს ვარ, სახელოსნოსთან ვარ და მოვალ. კაი. რა უნდა მას კიდე როგორ ყიდავს ბიჭო დარევას რა? წამოდი. აქ არ ვიცი შენ ჩვენი სახელოსნო. წავიდეთ აბა. წავიდეთ აბა, წავიდეთ. ხო კიდე 34 გვყავს გასაკეთებელი. 34 გამოიყვანა ბიჭო? რა გინდა აბა რატო დამიბარე? ან საერთოდ რატო ხარ ჩემ სახელოსნოში? მოკლედ აგიხსნი ხო რა ყველაფერს რა. მოკლედ დავემუქრეს. დაგემუქრეს კი არა ის კიდე. გაჩერდი ერთ გაჩერდი. მაგას გაპრემები მომყევი შენ დროს. მოკლედ ის მერსედესი რო ვიყიდე ბანდისგან ხო იცი? კი ვიცი მერე. მერე ეგ ბანდაა და მაგ ბანდამ დამემუქრა. თუ არ მოიყვანო ახლოს და პოლიციასო და თუ არ ეტყვი ყველაფერს პოლიციას, მაშინ რომ მოგკლავთო. დავუჯეროთ ახლა ამას თუ არა? და აი ვახო. სიურპრიზი მაქვს შენთვის. უკან გაიხედე? უკან ხო ვხედავ. აგ. 34 დგას, რომელიც არის გაფუჭებული და დამტვრეული. ვახო, ხო გახსოვს რომ მე გითხარი 5000 დოლარად გაგიკეთებ მაგას, ხო და აჰა, უფასოდ გაგიკეთებ. რა ბიჭო? ვიღადავე? ანუ ეს გაკეთებულია? ვიღადავებ ბიჭო? გააკეთა. აბა როგორ მოგწონს? ძალიან მაგარია და ძალიან დიდი მადლობა რა. ხო, ეხლა კი მივიხედე უკან. ოღონდ რა იცი? მივიხედე უკან. უკან რატო უნდა მივიხედო? ე ბიჭო, მივიხედე გვითვალთვალებენ, გვითვალთვალებენ. რა ბიჭო? ოპა, ეს შავი ჯი-კლასი რა არის ბიჭო? კი, კი, ბოს. ლაპარაკობენ. მოდით. მოიცა, მოიცა, რა თქვა ამან? ძმა, რა თქვი? არა, არაფერი ძმა, არაფერი. ლაპარაკობ მაგ ტელეფონზე. ოპა, ბიჭო. მოდით აქ, ვახო და ლაშა, მოდით აქ. არ სადაც არ მოვალთ, გავიქეცი, დროზე ჩაჩექი ლაშა მანქანაში. დროზე ჩაჩექი მანქანაში. ოპა, მეგობრებო, ჩავიჯინეთ ლაშა მანქანაში და წავედით. ოპა. ოპა, აქაც არიან. წავიდეთ დროზე აქედან. ოპა, აქ დარჩათ. გადასაკეტი გზა.. წავედი, ჩქარა. ნელა, ძმა, ნელა. ოპა, აქ რამდენი ხალხია? დროზე. ლაშა დავახოთ, დაკვეთით. წავედით. ვახ, მოგვიცურდა. წავედით, ოპა, პოლიციაც. ბიჭო. დისპეჩერი, წინ დახვდით პოლიცია, ვახო გამოჩნდა E24-ით. 0 0 24 აქვს ნომერი. ვახ, ბიჭო, წავედით დროზე. ოპა, წავედით, ოპა. ლაშა, ეს უნდა გავაკეთო, უნდა დავეტაკო. რა ქენი ძმა, რა ქენი? კაი, დავშვიდი ლაშა რა, მოხვდები რა. ოპა, აქეთ შევიტეხოთ, იქეთ გადაკეტილი აქვს გზა, წავედით. რაღაცა უნდა წავიდეთ ახლა მეგობრებო. თორე დაგვიჭერენ. ოპა, აქ პოლიციის შენობასთან მოვედით. ოპა, აქაც გადაკეტილი აქვს გზა, მაგრამ ეს უნდა ვქნა ეხა. ოპა. არა. ჩაგვარდით პოლიცია. და წავედით მეგობრებო, წავედით, ძლივს გავიქეცით, მაგრამ საშინლად დაივტვრა რა ეს E34, საშინლად. ოპა, იქეთ კიდე არის, დგანან იქეთ ისინი. ესე უნდა წავიდეთ ეს. არა. ოპა. E34 აღარ იქუქება. მოიცადე? აუ ლაშა, გადმოდი მანქანიდან სასწრაფოდ. წავედი. პოლიციას რა. ჩვენი მანქანა აღარ იქუქება. და აქ უნდა დავიმალოთ და შეიძლება ჩვენი მანქანა წაიყვანონ. თუ იპოვეს, შეიძლება წაიყვანონ. დიახ, ვახ. მაგრამ არა უშავს, ახლა უკეთეს მანქანას ვიყიდით. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ აქ დავიმალებთ. ხო და 20 ლაიქზე რო ავავიდოთ, შემდეგ გადავიღებთ შემდეგ ეპიზოდს. ნახვამდის.